დღეს აქ ხოვლედან ქართლის ულამაზესი წერტილიდან მინდა მთელ საზოგადოებას, მთელ ქართველ ერს მიულოცო მისი დიდი შვილის ივანე ჯავახიშვილის დაბადებიდან 140 წლისთავი და უსურვო ყველას რომ აი ამ გზაზე თავისუფლების გზაზე რომელიც გულისხმობს განათლებას რომელიც გულისხმობს პრინციპულობას რომელიც გულისხმობს ემოციურ სწრაფვას ჩვენი ერის თითოეული ჩვენთაგანის სიძლიერისა და თავისუფლებისაკენ აი ეს დადებული აგური შეენარჩუნებინოს და კიდევ უფრო წინ წაეწიოს კიდევ ერთხელ გილოცავთ დღევანდელ დღეს მაშინვე მოკონდა ჩუქურთმიანი ქვები და აგროვებდა რომ სამომავლო უკვე დაესწრო არქეოლოგიის არქეოლოგიის ჩვენი თანამშრომლის ფაზში ჩვენი თანამშრომლის ისტორიაზე მარცხზე მომავალზე ჩობნე საუბრობდნენ თან ივანე ესეთი მოგონებები და ივანე ცხრე შემოაჩნებოდა რომ გადაიგდებოდა ხოლმე ახალქალაქში რა ჭიდაობ რა გინდა Altyazı M.K.